ჰეი, გადავწყვიტე ეს ვიდეო აი ასე სარკეში გადავიღო. მე რა რომ ცივა, ასეთი მუზა მომივიდა. ყველა სწორს ამ სარკეში სელფების გადაღება. იმიტომ რომ ლამაზი დეკორია და პლუს ლამაზი ხედია ძალიან. ეს იცით ალბათ ხომ, თაკომეგრელიძის მიერ შექმნილი საახალწლო დეკორია და თუ გსურთ ამის შეძენა, ამაზეც შესაძლებელია დეკორის გვერდზე რომ მოგწეროთ, მაგრამ ახლა აკადემიის ფარგლებში და შავი პარასკევის ფარგლებში ახლა სარკეში ჩავიხედები და თან კამერას შემოვხედავ და აბა რა გამოვა, ვნახოთ, აბა კამერაში გელაპარაკებით ახლა სარკიდან. ერთი სიტყვით, უნიკალური შემოთავაზება, თითქმის 60%-იანი ფასდაკლებით, ნუ კარგი, 55%-იანი ფასდაკლება გამოდის. ეს არის ერთდღიანი სასერტიფიკატო ცოცხალი ტრენინგი აქ ჩემთან მცხეთაში. ექსტეტიკ დენსის ოპერატორი, ექსტეტიკ დენსის წამყვანი რომ გახდეთ. თუ კი თქვენ ხართ პრაქტიკოსი, ფსიქოლოგი, კოუჩი, ენერგო ტრენერი, ეხმარებით ადამიანებს, მაშინ ეს თქვენთვის იქნება დამატებითი, საინტერესო, როგორც თეორიული ინფორმაცია, ასევე სამუშაო ინსტრუმენტები და ტექნიკები. თუ კი თქვენ ჯერ არ ხართ მსგავს პროფესიაში, მაგრამ გაქვთ ამის სურვილი და ჯერ არ გქონიათ შესაძლებლობა, რომ რაღაცა გრძელვადიანი ძვირადღირებული კურსი შეიძინოთ, მაგრამ გსურთ ადამიანებთან მუშაობა, აი ეს უწინარი, მაგრამ ამავე დროს ძალიან ღრმა და სასიამოვნო მუშაობა, პროფესია ხელგეწიფებათ, ხომ, რომ ასე იმუშაოთ ადამიანებთან, შესაბამისად თქვენთვისაც არის ეს ტრენინგი და რა თქმა უნდა უბრალო ადამიანებისთვის, რომლებსაც შესაძლებელია საერთოდ არა აქვს გეგმაში რომ სხვებს დაეხმარონ, მაგრამ უნდათ თავის თავს დაეხმარონ, თავისი სხეული გაათავისუფლონ, ვისაც უყვარს ცეკვა, ყოველგვარი ალკოჰოლის, კლუბის, ისეთი არც თუ ისე ეკოლოგიური ანტურაჟის გარეშე, არამედ ძალიან ეკოლოგიურ გარემოში თანამოაზროვნებებთან ერთად აქ ჩემ სახლში ჩატარდება ეს. ერთი მომენტი არის, რომ გარეთ უკვე ვეღარ ამ სიცივეში და ამიტომ ადგილში შეზღუდული ვარ, სულ 10 ადამიანი შემიძლია რომ მივიღო ამ ტრენინგზე. ჩატარდება 10 დეკემბერს, მთელი დღე, ეს კვირაა და დილის 12-დან საღამოს 8-მდე ვიქნებით. გავივლით ექსთეტიკ დენს, სტოპ დენს, სხეულთან საუბარს, შამანურ ტექნიკებს და კიდევ ბევრ სხვა სასიამოვნო, საინტერესო, ღრმად მუშაობის ადამიანის ქვეცნობიერზე, ღრმად სამუშაოა, მაგრამ ამავე დროს ძალიან იოლი. რატომ? იმიტომ რომ სხეული თავად არის განსხეულებული, ჩვენი ტანი, ჩვენი ორგანიზმი არის განსხეულებული ქვეცნობიერი. ერთი სიტყვით, თუ დაინტერესდით მოგწერეთ, 500 ლარის ნაცვლად, მხოლოდ 200 ლარად შეგიძლიათ. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მალე შეივსება. ой, ციციოში არ მოწონს ლაპარაკი ჩემს წელს. მალე შეივსება, ასე რომ იჩქარეთ და მოგწერეთ, დეტალურ ინფორმაციას მოგაწოდებთ. მადლობა და დროებით.